Ერთი წელი სახალხო კრებისა და დემოკრატიული მოძრაობის მიერ ორგანიზებული არციის დარბევიდან დასული წლის 21 მაის რუსთაველის გამზირზე შეკრებილი არციის მონაწილეები სამართალდამცველებმა ძალის გამოყენებით დაშალეს. ოფიციალური მონაცემები დაიღუპა 4 ადამიანი, მათ შორის 1 პოლიციელი დააკავეს და სხვადასხვა ვადით პატიმრობა მიესაჯა არციის ათეულობით მონაწილეს. ერთი წლისთავზე ოპოზიციონერები სამების საკათედრო ტაძარში შეიდგნენ. Ათობით დაშავებული, დაპატიმრებული და 4 დაღუპული, ასეთი 2011 წლის 26 მაისის აქციის შედეგები. ერთი წლის წინ განვითარებული მოვლენების გამო სასჯელ საპატიმროში დღემდე 39 ადამიანი იხდის. Besik დაბადებისთვის 26 მაისი უმძიმესი შედეგით დასრულდა. Მას დარბევის დროს რეზინის 8 ტყვია მოხდა და ერთი წლის განმავლობაში თვალზე 3 ოპერაცია დასჭირდა. Besik დაბადებისას შარშან განცელ უმძიმეს წუთებს დღეს უემოციოდ ვერ იხსენებს. Ყველაზე მძიმე ის იყო, რომ მე პარალელურად იმისა, რომ თვალში ტყვია რომ მოხდა, გავიგონე გასკდა ჩემი თვალი რა, ხმა გავიგონე რა, ტყვიის წვილის ხმა და ამ დროს გასკდა მის თვალი და დამიბნელდა ხო ამ ცალ თვალზე. Ხელი რომ მოვიშვი და სისხლი დავინახე, არ მткиვა, მაგრამ მე გავაცნობიერე, რომ თვალი აღარ მაქვს. 26 მაისის აქციის მონაწილეები და ლიდერები დღეს სამების საკათედრო ტაძარში შეიკრიბნენ. დარბევიდან ერთი წლის შემდეგ ნინო ბურჯანაძე ამბობს, რომ დამოუკიდებლობის დღეს რუსთაველის გამზირზე აქციის გამართვა სწორი გადაწყვეტილება იყო. ბრძოლა უსამართლობის, დიქტატურის და ქვეყნის ინტერესების, დიქტატურის წინააღმდეგ და ქვეყნის ინტერესების დასაცავად ყოველთვის და ყველა მომენტში სწორია. ეს იყო ქართული ხალხის ბრძოლა, ჩვენი ბრძოლა თავისუფლებისათვის. Რომ ჩვენ გვინდა კონდეს დამოუკიდებელი ქვეყანა და ჩვენ გვინდა კონდეს თავისუფალი საზოგადოება. ბარბაროსობას ისასტიკეს სამარცხვინო დანაშაული, ასე შეაფასა შარშანდელი დარბევა ქართული ოცნების ლიდერმა, რომელიც სამებაში პარაკლისზე მივიდა. სიცხვილი არა 21 საუკუნეში საქართველოში ხალხი თავისუფლებისათვის ბოლსათვის ეგუბნება. სიცხვილი ჩვენ ხელისუფლებას რომ მოახერხა და ესე მოიქცა საქართველოს ხალხს. Zustat ერთი წლის წინ რუსთაველის გამზირზე სახალხო კრების აქცია რამდენიმე გაფრთხილების შემდეგ წლის ჭავრით მხუთავი აირითა და რეზინის ტყვიებით დაარბიეს.